ის რაც აქვს. ისე ამ შენობას გეორი წელია, რაც ვიცნობთ, პირველ რიგში გადმოსახდნენ უსახლკარო ოჯახები იმ დროიდან აქვს. აქვს რა, ანუ ქონდა კომუნიკაცია და რაღაც ერთი თვე არის დაახლოებით, რაც დოკუმენტურის იდეა დაგვება და გავხდივით ეს ოჯახები, ეს ადამიანები, ვინც აქ ცხოვრობენ, ეს არის ყოფილი კარდიოლოგიური შენობა. და თანხმდნენ დიდი სიამოვნებით და ნუ ერთი კვირა მიმდინარეობს ეს გადაღებები, ყავს გმირები შერჩეული, რომელიც იქნებიან ძირითადი გმირები ფილმის. და გარდა ამისა სიუჟეტები, ცხოვრობის სამსახველი კადრები, როგორ არითი არსებობენ, რითი ერთობიან, რა აწუხებთ და ასე შემდეგ. ხო, სულ ეს არის. ეს ოთახი დავითმო ერთ-ერთმა მაცხოვრებელმა იმისთვის, რომ გაუჩერდეთ აქ, ჩვენ აქ ცხოვრობთ, მე და ბატონ. აქ ვრჩებით. ერთი კვირა ცოტა მეტი რაც აქ ცხოვრობთ ამ ოთახში და ვიღებთ დოკუმენტურ ფილმს. ან იდეა ჩვენი იყო ის, რომ ვეცხოვრობთ ზუსტად ისეთ პირობებში და ისეთ მდგომარეობაში, როგორც აქ ცხოვრობენ ეს ხალხი. ისიც რო უფრო შიგნიდან კარგად დაგვენახა ამ თემარეობა რა. თე ასე ჩვენ დავინახავით, მე აგვესახა და ფილმის საშუალებით სხვაბამდეც მიგვეტანა. ვითარება და მდგომარეობა იმდენად ძიმეა, რომ ძალიან გადააჭარბა ჩვენ მოლოდის. ყველაზე მძიმე არის თვითონ ის, რომ გარდა იმისა, რომ პირობები არის ფიზიკურად გაუსაძლისი, თვითონ ამ ადამიანების ფსიქოლოგიური მდგომარეობა, გარკულობა საზოგადოებისგან აშკარად იგრძნობა რა, თითოეულ მონაკვეთში და თითოეულ მომენტში, აი გარესამყაროსთან მათი ურთიერთობის. იქნება ეს ბავშვების შემთხვევაში, უფროსების, მოხუცების თუ ასე შემდეგ, ანუ ამას ვამბობ, იქნება გამომდინარე, რომ ესაც დავყვებით მათ და უღებთ კამერით, ბევრ ასეთ შემთხვევას ვაწყდებით რა. რომ ანუ ეს უსახლკარო და ზოგადად გარეგან როგორც წესი ჩანს რაღაც სხვანაირად და გონია, რომ არის რაღაც თვითონ ადამიანს რაც უწოდებ უსახლკაროს, უკვე გონია, რომ ის უცხოა რა შენთვის, რა გაუცხოებას იწვევს თავისთავად ეს ტერმინი. გონია, რომ შეიძლება იყოს ვიღაცა საშინლად სხვანაირი ადამიანი, ვერ წარმოგიდგენია, რომ შეიძლება შენაირი იყოს და აი აქ როცა ცხოვრობ, ხვდები, როცა აქ უშუალო ურთიერთობა გაქვს, ხვდები, რომ ეს ისეთი პრობლემა არის მითუმეტეს ჩვენთან. რომ ნებისმიერ ჩვენთანაც შეიძლება, ნებისმიერი ჩვენთანაც შეიძლება აღმოჩნდეს ეგ მდგომარეობაში. რომ აქ არიან ადამიანები, რომლებსაც არაჩვეულებრივი ეკონომიკური მდგომარეობა ჰქონდათ, საკმაოდ შეიძლებაული ოჯახები ყავდათ, თუმცა მოუწიათ ესეთ მდგომარეობაში სხვადასხვა მიზეზებით აღმოჩენა. ეს იქნებოდა საბანკო სისტემის გამო, თქვათ ჰიპოთეკების გამო, თუ საპროცესო შეთანხმებების გამო, ამ მიზეზებს არის. ძირითადად ხო ეს არის. საავადმყოფოს საავადმყოფობა არის ორი ჯანდაცვის სისტემის გამო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ხო და მაშინ იმასაც დავამატებ, რომ აი მე და ვეკაც საუბრობდით, ჩვენ გაკვირვება გამოიწვია იმ რომ ხშირად ძალიან ბევრი ადამიანი, ვინც გავიცანი და ვითანაც ურთიერთობა ჰქონდა, არის ძალიან გახსნილი, კომუნიკაბელური და ამ შემთხვევაში გაცილებით უფრო სიცოცხლის სავსე და მოწყურებული აქტიურ ცხოვრებას, ვიდრე აი გარეთ ჩვენ საზოგადოებაში ადამიანები რა. ამიტომ ამ ადამიანებს აუცილებლად ჭირდებათ ელემენტარული საცხოვრებელი პირობები და ის ელემენტარული პირობები, რომელიც საშუალებას მისცემს, რომ თავისი რაღაც შინაგანი პოტენციალი გამოავლინო და რეალიზაცია მოახდინო თავისი უნარების. ხო, ეგრევს უჭირს ეს საზოგადოებაში გასვლა. კი, რა თქმა უნდა, ეხლა სახეზე არავის არ აწერია, რომ ის გარემოში ცხოვრობს, ხო? მაგრამ როგორც ჩვენ თვითონ გზნობენ შინაგანით და თავის ისე სუნდათ, რომ გონიათ, რომ მერიტებიდებია. ჩაგეტილობას იწვევს ეს გარემო რა.